ამი გარდაცვლილი და ასზე მეტი დაჭრილი პეიჯერების შემდეგ ლიბანში ჰეზბოლის წევრების რაციები აფეთქდა. აფეთქებების მეორე ტალღა ბეირუთში დაიწყო, სადაც ჰეზბოლა გუშინდელი შემთხვევის შედეგად დაღუბულ წევრებს ემშვიდობებოდა. ლიბანი მომხდარში ისრაელს ადანაშაულებს და აცხადებს, რომ მცირე ზომის ასაფეთქებლები პეიჯერებსა და რაციებში მოსადმა რამდენიმე თვის წინ ჩაამონტაჟა. პირველი აფეთქება ბეირუთში დაკრძალვის ცერემონიის დროს მოხდა. ლიბანის დედაქალაქის სამხრეთით დაჰიეს რაიონში ჰეზბოლას წევრები პეიჯერების აფეთქების შედეგად დაღუპულ მებრძოლებს ემშვიდობებოდნენ. ამ აფეთქებას მოყვა სხვა აფეთქებების სერია ბეირუთის მასშტაბით და ლიბანის კიდევ ორ ქალაქში. ამჯერად ჰეზბოლას წევრებს რაციები აუფეთქდათ. ბოლო მონაცემით დღევანდელ შემთხვევებს სამი ადამიანი ემსხვერპლა. მოწყობილობები ხალხს აუფეთქდათ სახლებსა და მანქანებში. დაიწვა მოტოციკლი და სკუტერი. დაშავდა 10-ზე მეტი ადამიანი. ჰეზბოლამ უკვე მოუწოდა მოსახლეობას ყველა სახის საკომუნიკაციო მოწყობილობა გადაყარონ. ლიბანი აფეთქებებში ისრაელს ადანაშაულებს, თავად ისრაელი კი კომენტარს არ აკეთებს. ლიბანის უშიშროების სამსახური აცხადებს, რომ ჰეზბოლას მიერ იმპორტირებულ ელექტრონულ მოწყობილობებში მოსადმა ასაფეთქებლები რამდენიმე თვის წინ ჩაამონტაჟა. რაციების დეტონაციამდე კი ლიბანის მასშტაბით ჰეზბოლას წევრებს პეიჯერები აუფეთქდათ. ბეირუთის გარდა შემთხვევები იმ ქალაქებშიც მოხდა, სადაც დაჯგუფების მთავარი შტაბები მდებარეობს. ისე სწრაფად მოხდა, მიწის ძრასავით იყო ყველასთვის. სამიზნე გახდნენ ისინი, ვისაც თან ჰქონდა და ვინც მათთან ახლოს იდგა. მტკიცე და გამანადგურებელი პასუხი უნდა გაეცეს, თუნდაც ომი მოყვეს. ესკალაცია უნდა მოყვეს, სიტუაცია ასეთის ჩანს. არ ვიცი, ეს პასუხი მოქმედებები იქნება თუ რეაგირება. გუშინდელი აფეთქებების შედეგად 12 ადამიანი დაიღუპა, 4000-მდე კი დაიჭრა, მათ შორის ირანის ელჩი ლიბანში, რომელმაც ცალთვალში მხედველობა დაკარგა. პეიჯერების გამოყენება ჰეზბოლამ თებერვალში დაიწყო და მებრძოლებს ოპერაციების შესრულებისას მობილური ტელეფონებით სარგებლობა უკრძალა, რადგან მათი დახმარებით ისრაელს ადვილად შეეძლო დაჯგუფების წევრთა ადგილსამყოფელის დადგენა. პეიჯერების ლოკაციის განსაზღვრა კი შედარებით რთულია. საკომუნიკაციო მოწყობილობები ტაივანური კომპანიის გოლდა პოლოს მიერ აწარმოებული, თუმცა მისი ხელმძღვანელი აცხადებს, რომ პეიჯერები ბუდაპეშტში მდებარე ფირმის გამოშვებულია, რომელსაც გოლდა პოლოს ბრენდის სახელის გამოყენების ლიცენზია ჰქონდა. კომპანია BAC თანამშრომლობდა ჩვენთან და სამი წელია წარმოადგენს ბევრ ჩვენს პროდუქციას. მათ ასევე ჰქონდათ სურვილი პეიჯერების წარმოების და მთხოვეს ჩვენი ბრენდის დასახელების გამოყენება. თითოეულ პეიჯერში გვიხდიდნენ ბრენდის დასახელებისთვის საფასურს, მაგრამ მოწყობილობები თვითონ შექმნეს. 100%-ით ვარ დარწმუნებული, რომ ეს ჩვენი პროდუქცია არ არის. ლიბანში მომხდარი აფეთქებების სერია დაგმეს ირანში, თურქეთსა და ეგვიპტეში, სადაც დღეს ღაზაში ცეცხლის შეწყვეტის საკითხზე ენტონი ბლინკენი ეგვიპტელ კოლეგასთან მოლაპარაკებებს მართავდა. შეხვედრის შემდეგ გამართულ პრესკონფერენციაზე შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა განაცხადა, რომ ყველა მხარემ თავი უნდა შეიკავოს ისეთი ნაბიჯებისგან, რომელიც კონფლიქტს უფრო მეტად გაამწვავებს. ლიბანთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ შეერთებულმა შტატებმა ამის შესახებ არაფერი იცოდა და არც მონაწილეობდა ამ ინციდენტებში. ჩვენ ჯერ კიდევ ვაგროვებთ ინფორმაციას და ფაქტებს. ადრეს მკაფიოდ ვამბობდით და ახლაც ვამბობთ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ყველა მხარე მოირიდოს ისეთ ნაბიჯებს, რაც უფრო მეტად ახდენს კონფლიქტის ესკალაციას, რომლის მოგვარებასაც ვცდილობთ. არავის ინტერეს არ წარმოადგენს, რომ ეს მოხდეს. ამიტომ მნიშვნელოვანესია, ყველა მხარემ თავი შეიკავოს. ჩვენ კონცენტრირებული ვართ, რომ ცეცხლის შეწყვეტა საფინალო ეტაპამდე მივიყვანოთ. ლიბანი ისრაელის მიმართ საპასუხო ზომებს განიხილავს. ჰეზბოლამ კი პირველი შეტევა უკვე მიიტანა და საზღვართან ისრაელის არმიის სამხედრო პოზიცია დაბომბა.